საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე ხართ მიმართული, იმიტომ რომ იცით ყოველ საღამოს 19:45 ჩვენი დროა. მეგობრებო და მოდით ჩვენ ყველამ ერთად დაბადების დღე მივულოცოთ ჩვენს უკვე სახელოვან ფეხბურთელს, ჩვენს ძალიან მაგარ მეკარეს გიორგი მამარდაშვილს დღეს 25 წელი შეუსრულდა. ვულოცავთ საქართველოს ეროვნული ლატარიის სახელით და ასევე ყველა ლოტოს მოყვარულის სახელით გიორგი გილოცავთ მრავალი წარმატება, ბედნიერება, მშვიდობა, ჯანმრთელობა და აბა შენიცი, მიდი, აი ესე როგორც ყოველთვის გვახარებ ხოლმე შენი გადახტობებით, გადმოხტობებით და დამირტყავს ჯარიმას, გადავხდები ავიღებ სულ, აი ესეთი გზა გქონოდეს წინსვლა და წინსვლა. და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, მეგობრებო, დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 25.35 გვაქვს დღეს. 2535 ტირაჟი 178 000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი და 10,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია. აბა ვნახოთ 3 2 1 აბა ლოტოტრონ, აბა ოქროს ბურთო. უკვე მივხვდით რომ მარტო ლოტოტრონთან საუბარი აქ არ სჭრის და ოქროს ბურთსაც უნდა ვესაუბროთ. ნუ დანარჩენ ბურთებთან საუბარი ისედაც ვიცით, იმიტომ რომ ხუთი ბურთი ყველა ვარიანტში იმარჯვებს და აი ამ ხუთ ბურთში კიდევ მეექვსედ ოქროს ბურთი რომ ამოხტეს, აბა ოქროს ბურთო შენც იმარჯვე და იქნებ გამოერიო დღევანდელ ტირაჟში, ძალიან გაგვიხარდება. აი პირველი ბურთი უკვე ჩამოკორდა და მოიგო პირველი ადგილი 13-მა. 2535 ტირაჟი 13-ით იყო გახსნილი. ვნახოთ აბა 13-ის მერე მეორე ბურთი რა იქნება. შორიდანვე დავინახე რომ ორიანები მოგორავენ, თან წყვილ-წვილად 22 მეგობრებო, 13-ის მერე 22-ც გვაქვს უკვე ორი ბურთი, აბა ოქროს ბურთი გვინდა, ოქროს ბურთო. აბა შენ იცი. სანამ ოქროს ბურთიო, მანამდე 26-მა თქვა მე მოვიგე, მე მოვიგეო და ჩამოგორდა 26. უკვე სამი ბურთი ცნობილია, სამის მერე ოთხი მოდის, ვნახოთ აბა მეოთხე ბურთი ვინ იქნება, რა იქნება, ვინ გაიმარჯვებს. 20-იანი ჩამოგორდა მეოთხე ბურთად და აი ახლა დღეს რა არის? ფაფა დილით არ გვიჭამია ოქროს ბურთო, დღეს ვერ ვართ ჯანზე. დიახ, ასე თქვა ოქროს ბურთმა. ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ბოლო ბურთი არის 5.35 ოქროს ბურთის ამბავში ხუთიანი. ხუთიანმა დაასრულა 2535 ტირაჟი საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ ყველამ ერთად, აბა ჰეი 13 22 26 20 და 5. 13 22 26 20 და 5. ვნახოთ აბა მეგობრებო შედეგები როგორი იქნება დღეს. ჯეკპოტის გარეშე ვართ ყველა ვარიანტში ოქროს ბურთი არ იყო. აბა ვნახოთ მეორე კატეგორია 10,000 ლარზე მეტი არის უკვე და ამ დროს ლოტო.გ აუცილებლად ორშაბათი იქნება, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი თუ კვირა და შემდეგ კიდევ ასე და ასე რომ გრძელდება. ყოველ დღეს საღამოს უნდა ვახსენოთ ლოტო.გ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი საიტია და გელოდებათ თქვენ. 690 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 316 ლარი სწორედ იმ ერთი თქვენთაგანის არის. ასეთი ამბავი იყო დღეს, ვნახოთ რა მოხდება ხვალ. ყველას მოგება.